ესეთი ნახეთ ექსპორტული სხვადასხვანაირი ავტომობილი, ფორდები, მერსედესები, ნახეთ. სპეცავტომობილები. ხო, აქ უფრო ეს ფოტონია პიკაპის ბაზაზე გაკეთებული. ნახეთ, ესეთი Ford Transit, აი ეს ყველაფერი შეიძლება გაკეთდეს სპეც ავტომობილებზე. სამაშველო, სასწრაფო მანქანები და ასე შემდეგ. ესეთი ტექნიკას თუ დაგაინტერესებთ, შეიძლება განვიხილოთ და ამ მიმართულებითაც ვიმუშაოთ. ნახეთ, აი ესეთი. 4-4-ზე რა თქმა უნდა უეჭველი იქნება, ეს რაღაც ხამერივით არის. ალბათ სპეციალური დონფენგია, ნახეთ, დონფენგი. ალბათ სადაც საჭიროა ასეთი სამაშველო და ამბულანს, სასწრაფო მანქანები ასეთ ადგილებისთვის ნახეთ, ეს Mercedes Sprinter-ის ბაზაზე არის გაკეთებული. ნახეთ, Ford Transit-ი. Ford Transit-ი ასეთი. ეს ყველაფერი არის, ეს ავტომობილები ეხლა რაც აქ დგას, უკვე არის ზოგი საექსპორტო. ყველა არა, მაგრამ ზოგი უკვე ექსპორტზე გადის სხვადასხვა ქვეყნებში. აქაც ყველაფერი იწყობა, ნახეთ. უამრავი ტექნიკა. უამრავი ტექნიკა არის. თუ დაგაინტერესებთ, სხვადასხვა ბრენდებზე შეიძლება აიწყოს, აი ესეთი GMC ვთქვათ. ნახეთ. Iveco, Dongfeng, Ford-ი, Mercedes-ი, სხვადასხვანაირი ბრენდები და უამრავი არჩევანი მიმართულებების. ეს Maxus, ესეც სასწრაფო მანქანა Maxus V90. ასევე ელექტროც არის. ნახეთ ესეც. ეს სპრინტერი. ამბულანს სპრინტერ. შეხედეთ. ყველაფერი მთლიანად აღჭურვილობა, რაც საჭიროა. ეს დიდი ალბათობით კიდე ქვეყნების მიხედვით კეთდება, ვის რა მოთხოვნა აქვს ამ სფეროს.